საქართველოში უკრაინის პრეზიდენტი ვოლოდიმირ ზელენსკის კონფერენციაში მონაწილეობს. ეს უკრაინის პრეზიდენტის პირველი ოფიციალური ვიზიტია ჩვენს ქვეყანაში. ზელენსკის საქართველოში ვიზიტამდე სულ რამდენიმე საათით ადრე სალომე ზურაბიშვილმა უკრაინელი მეზღვაურები შეიწყალა. ეს რომ პრეზიდენტებს შორის შეთანხმების ნაწილი იყო, ამას საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციაში ადასტურებენ. ოპოზიციაში კი ამბობენ, რომ ეს იყო ზელენსკის მხრიდან ჩამოსვლის პირობა, რადგან მას ჰქონდა პრინციპული პოზიცია. Sopo Natslishvili განაგრძობს ახლა ამ თემაზე პირდაპირ ეთერში საუბარს. Sopo გვითხარი, რა კითხვები ჩნდება ოპოზიციაში ამ შეწყალებასთან დაკავშირებით და რას ამბობს ადვოკატი. Თეონა, დიახ, ზუსტად რამდენიმე საათი იყო დარჩენილი უკრაინის პრეზიდენტის ჩამოსვლამდე, როდესაც აღმოჩნდა, რომ ორი უკრაინელი მეზღვაური და საქართველოს ერთი მოქალაქე, რომელიც მიხეილ სააკაშვილის დაცვის ყოფილი წევრია, მიხეილ ბატურინი, გათავისუფლდა საქართველოს პრეზიდენტის შეწყალების საფუძველზე, თუმცა მათ თხოვნა შეწყალების შესახებ არ დაუწერიათ. საინტერესო ის არის, რომ სასამართლომ განაჩენი მათთან დაკავშირებით ზუსტად 4 დღის წინ გამოიტანა, 4 დღის წინ მათ 4-წლიანი პატიმრობა მიესაჯათ საქართველოს საზღვრის უკანონო კვეთის გამო. ბრალდების მხარე მათ ედავებოდა მიხეილ სააკაშვილის საქართველოს ტერიტორიაზე შემოყვანის მცდელობას და ამის დასტურად მოყავდა ძველი კვადროციკლი და ჟილეტი, რომელიც იპოვეს იახტაზე. ადვოკატი ამბობს, რომ ყოველგვარ სამართლებრივ საფუძველს იყო მოკლებული ეს ბრალდებები და მათი გათავისუფლება იყო მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკური გადაწყვეტილება, ისევე როგორც მათი დაკავება. Ხელისუფლების მხრიდან ეს იყო უაღრესად ამორალური საქციელი, როდესაც უკრაინის მოქალაქეებს შეწყალება და ამ დროს საქართველოს მოქალაქის მიხეილ ბატონის ციხეში ჩატოვება განიზრახეს. Როდესაც ნახეს, რომ ვერანაირ ნარად ვერ გატეხდნენ ამ ადამიანებს, ნახეს, რომ ეს ადამიანები უკომპრომისო ბრძოლას აპირებდნენ, საიმისოდ, რომ თავიდან აეცილებიათ საერთაშორისო სკანდალი, მოუწიათ ამ ნაბიჯის გადადგმა, რომ შეეწყალებინათ სამივე მათგანი და დღეს გაათავისუფლეს ისინი, რაც არის ლუსტრაცია, რომ ხომიჩი, დიაჩენკო და პატურინი 8 თვის მანძილზე იმყოფებოდნენ ტყვეობაში. Ბათუმში ვოლოდიმერ ზელენსკის ჩამოსვლას უკავშირებენ სწორედ პატიმრების დაკავებას ოპოზიციის წარმომადგენლებიც. ისინი ამბობენ, რომ მათი გათავისუფლება, რა თქმა უნდა, არ იგეგმებოდა, თუმცა ხისტი პოზიცია ჰქონდა უკრაინის პრეზიდენტის ადმინისტრაციას და სწორედ მისი მოთხოვნით მიიღო გადაწყვეტილება საქართველოს პრეზიდენტმა. Ზელენსკის ჩამოსვლა არ იყო ბოლომდე გადაწყვეტილი სწორედ ამ საკითხის გამო. მაშინ შესთავაზე შეწყალება უკრაინელ მეზღვაურებს და ბატურინის ციხეში ჩატოვება გადაწყვიტეს. Არც ერთმა მათგანმა შეწყალება არ დაწერა და პრეზიდენტ ზელენსკის, უკრაინის პრეზიდენტის ადმინისტრაციის ძალიან პრინციპული პოზიციის გამო ეს ადამიანები დღეს არიან თავისუფლებაზე. აქვე მინდა ხაზი გაუსვა, რომ მათ შეწყალება დღემდე არ დაუწერიათ. ეს პირდაპირ უკავშირდება უკრაინის პრეზიდენტის ვიზიტ საქართველოში, რა თქმა უნდა. ეს იყო საქმე, რომელიც პრინციპში შეთითხნილი იყო თავიდან ბოლომდე, რას ედავებოდნენ ამ ადამიანებს, თვითონაც არ იცოდნენ. საერთოდ ფიქრობ, რომ ქართული ოცნება იგონებს ხოლმე შეთქმულებებს, მერე ამ შეთქმულების თეორიაში ცხოვრობს და აცხოვრებს თავის მხარდამჭერებს რა. და ფიქრობ, რომ აი ესეთი კონკრეტული მაგალითი იყო უკრაინელი მეზღვაურების საქმე. საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციაში აკეთებენ კომენტარს ამ შეწყალების შესახებ. ისინი ამბობენ, რომ აქტი 17 ივლისს გამოიცა, თუმცა ძალაში 19-ში შევიდა და აქვე აღნიშნულია ისიც, რომ ეს გადაწყვეტილება სწორედ საქართველოს პრეზიდენტის უკრაინაში ვიზიტის და ვოლოდიმერ ზელენსკისთან მოლაპარაკებების საფუძველზე იქნა მიღებული.